შეგეხუტებში ჩემ. ხარ ისი? არა ისი. მე არაფრის ისი რა ისია მაგ. შემოღალატე აძე მომყავხარ შენ და ამას არ ველოდი. ხო არ დავხოცავთ ერთმანეთში. ხელი რაფერ დამატე. ხელი არ უნდა ხელი რაფერ. სალამს გისურვებთ მეგობრებო. ვაგრძელებთ კეთილების დარეაქტებას, ეს არის მეორე სერია. დიდხნიანი პაუზის მერე და ბევრი თქვენი თხოვნის მერე უნდა შემოვაწვინო მოკლედ და მივედით კეთილებამდეც, კაროჩე რა. მაქსიმალურად ვეცდები რომ ყოველდღიურად შემოგირეაქტოთ, რაიმე ახალი თუ დაიდება ან რამე ისეთი შეიძლება სხვა რაღაცეებიც შევაწვინო ხოლმე, მაგრამ აწი უკვე ჩაუჯდები და ვისაც გისწორდებათ ან ვისაც დარწმუნებული ვარ ნანახი გაქვთ და ეხა რეაქციის მუღამი გაქვთ, ერთად ჩაუჯდეთ და ერთად შევაწვინოთ კიდევ ერთხელ. Let's go. ბიჭების არხი აღწერაში იქნება და ვისაც რავი თუ ვინმე ხართ ისეთი ვისაც გამოწერილი არ ყავთ, აუცილებლად გადადით და გამოიწერეთ რა. ჩემი არხის გამოწერაც არ დაგავიწყდეთ, შეაწვინეთ, ვისაც მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დავიწყოთ ეხა აწი შევაწვინოთ რა. პირველ სერიაში მახსოვს რომ ტოპე ჩუმად იყო აი აქ მხარეს კაროჩე. რა უნდა ვქნა? ანჯულას გონია რომ იქ რაღაც დაიჭირეს და მთელი ამბავი. რა ვქნა, შენ არ გეკითხები. აი. აი ვის ეკითხება? ნუ დავწიო. მე მკიდია სიმონ. რა გკიდია ბიჭო შენ? ნუ გამაგიჟე ერთი ძმაო, ასე ახსევ იმას, ახლა იყუროთ ამ ურთიერთობას უყურო, რა გკიდია შენ ძმაო? ვისე ბრაზდები? შენ თავს უბრაზდები? თუ ეგერე როგორ შეიძლება? მაგარი კაცია ძალიან. ადგა და შენ საძევრად ნახე გავარდალ ამის იტი რა აქვს, ეგრე როგორ შეიძლება? ხო და კავკასიაში წამოსულ იყო სიმონ. ჩემთან ერთად აღარ დაჭირდებოდა მაგნაირი რაღაცები და მეც დავაყენებდი სიმონ. ტიპი კაცი მჭირდებოდა სიმონ რა ბაიტები. მომისმინე ძმაო. რაღაცეები ცხოვრებაში ასე ხდება, ყველაფერი არ გამოდის რა, კაცი ადგა და გამოვარდა შენთან. ასე ხარ? სად გავარდა? არ ხარ მართალი. ასეა, არ ხარ მართალი. კიდე მე სიმონ. ნე. რა ლამაზი ხარ გოგო. აი ახლა ხარ გასათხოვარი. რა გასათხოვარი გოგო, შენ დაგემეწდა ენა. ამას მე საპრანჭაოდ კი არ ვაკეთებ. ამას ეს კაცი ვინ არის? ჩემი შვილისთვის ვაკეთებ. დიდ ხანს რო არ დავბერდე მის საიმედოდ. თუ არა ერთი მშობელი უკვე დაკარგა. დედას ნახევრად ობობ დედას. 25 ლარი ხომ აინსვლიპი ახლა შენ მაგაში და? მე? 25 ლარის ყავა ჩემთვის რომ მეგეტანა, მთელ ოჯახს გაკრასკამდით სულა. სპეციალურად აგითხარი სპარტაკი, მე ხშირად მინდა რომ გადმოხვიდე კაცო. გოგო. რა? შენი Facebook-ი წევიკითხე. მერე? ტანია წყლის თავი არის დღეს? რა წლის თავი? გადავშინა გოგო, გადავშინა შენ გადაშენე. გადავშინა? წაიკითხე ჩემი პოსტები, თუ გინდა რომ არ ჩამორჩე თანამედროვეობას და თანამედროვეობას თავი დამანებოთ. დედაშენი წყლის თავი მაინც არ გამოგრჩა. საკო. ვიღაცას წამე დავაპოვო. ვიღაც ერთი ქალი არ ყოფნის და მეხუთეზე, მეათეზე გადაერთვება. სხვას კი ცხოვრებაც არ ყოფნის, რომ ის ერთადერთი უყვარდეს. მე ეს პატოს ლუისო. ძალიან კითხულობს ეხლა მაგას ნუ გზავა. ხელოვნების პედაგოგი. ესეც მაგარი ქალი. ნუ გზარ. აუ, ეს და თავის სტალინი, კაროჩე რა. არა, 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 ნუ გზარა რა მაგარი კაცია ეს. არა. ვიღაცა მტვინი ორია. ხო და ოჯახს მიხედე. ცოლი გაგიმოსდა. ხო ხედავ, კაცის ხელი დავკრ. კარგი, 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 ყველაფერს არის. წავალ, წავალ, მივხედავ. პროსტო თუ გინდა გადამასახლე. არა. შენთვის გადასახლება ახლა ბაირამობაა. პატიჟი მომიტოვე, მაგრამ რა გემართებათ ამ ხალხურ სტალინო? თქვენ ხომ ბაირამობას არ აღიარებ. დილა იწყება პოზიტიურად. მიყვარხარ, ჩემო ჭიათურლებო. გამოჭიმულე ქერა ქალბატონი. ესე უნდა გაგიკეთო შენმა ცოლმა და მერე დამაფასებ. ლილი, შენ რო გამიბედო, ხო? შენ რო გამიბედო, ხო? მე. ჭამე მაგ პაპა მადანა. ახ ჩემ. მივესალმებით ოჯახს. მოდი დუგო, მირთვი კაი ქაშია. მოდი. არა ბატონო, მე უკვე მივირთი ჩემის და მაგი ძამიან მეტანი ზედმეტი იქნება. ბაჯო. რა მაგარი დუტია წვია შეხედეთ რა. არა ნუ ქვეყანას საქმე მაქვს ბიჭო. საღამოს გევიპარსავ. მე გავპარსავ მაქანა მას. გავპარსავ კი არა, გამოვქნი, გამოვქნი. კაც უნდა გამოუქნო და აი კაც უნდა. აბა მაშინ მე უნდა მოდიშით. ნუგო, ვინ გარდაგეცვალათ ბიჭო? უღურეში იცოს გუგუ. გამოუფენია მემორი. უაი. დანი ჩოკი. წლის თავი არის. ნოემბერი თუ იყო, არ უნდა მითხრა შენ კარგამოწყლულო. და ჩემ ძმამს არც არაფერი უგისრიაო, ხო, რა წერია მადა? დანია გოგო. ბაჯო. ხო არიან ახლა ეგენი ღირსები რომ გედევიხადოთ შენთან ბიჭო, ა? დავუძახე ბიჭებს და ავტეხოთ რუსი მაგის ასე მომტყან. და შენც ხო იცი ფოტოების დადები, რა დადები აქ რა წავა გიგინი მაგის გულას. დანია. მოიფიქრა კაროჩე. ბაჭო. ა? ბაჭო. ლილი ჩემო დაია. ძველი კოსტუმშალვალი არაფერი აქ ამას რომ მოთხოვოთ. მაგ ბიჭო, მაგრამ ბაბოჩკა ავკარქე აღარ ვიცვამ. ფუ შენ მაგ. კაი ბატონო, წავალ მე. შენ მირთვი მაგ ხერგულესი, მაგრამ შეიძლება კეც გაგისწორდეს მაგრამ მე მივდივარ ჯაბართან წვერის საპარსავად, მერე არ მამა არ გექანა, ყველაფერი რო გაპარსული გვექნება. ფუშ. ყველაფერი რო გაპარსული. А, не смей. სად აეროპორტში მივიდა? რეგისტრატი პარკინგის ლარიანი რო არ გაჩიჭა. გზაზე ვიღუხეს. სადამ? რა გინდა მაგარი გაზიზინებული კი არის ეს მანქანა, კაროჩე. ვინც მე აქ ჩამოსვლილი აღარ ვარ, ჩემი ნანა. რა სირია? მოდივართ მაგაცო, მოდივართ მაგაცო. მოდივართ მაგაცო. ვაიმე. ჩემი მე აქ ჩამოსვლილი. თუ არა ჩემი გადამოდი, რას ვქი? ჰეი იკო! თუ არ გინდოდა სიმონ ჩემთან ერთად ევროპებში გულაობა, იქ დევი მადანა სიმონ. აი მაგერ მუტელთან ერთად მიფრინავ იმენა ევროპაში სიმონ კისლობს ყველა. ვინა ჩემო გაწიე თავი რა. აი იქ ჯის ვერ ხედავ ახლა სიმონ მერე გან. მაგარ მუტელ. ო ბიძი. კაცობას გაფიძებ, არ წახვიდი, აქ არის ტოპი, აქ არის, აქ. ჯიგარი ხარ უარ გინდა სიმონ ჩემი გაშვება, მაგრამ უნდა გაფრინე უეჭველი ბრატ. ჩამოვალ ტოპიათის. ე ბიჭო, კი არ გატყუებ, აქ არის მეთქი, ვფიცავარ კაცობას, თუ არ გჯერა დაელაპარაკე. დაიგინე? აქვა შესია. სა, ყოლწმა კაცო მოვდივარ სიმონ იმენა. სტიუარტი მან დაკალო. უნდა შევიდე სიმონ. უნდა შევიდე უეჭველი. ვეღარ ჩახვალთ, ადგილზე რო დავიძამეთ, თვითმფრინავი მალე აფრინდება და ხვედი გაიკეთეთ თუ შეიძლება. მაშინ? ბაბია თუ მფრინავში სიმონ. ცაცხარ შენთან დაშავეცი სიმონ. ცაცხარ და შეცვლილი რა გაურობა ჩემი კედელი. მოსაწეველი. ბომბია. ცაცხარ შენი დედა. ახ ჩემი. არა მუსი. აუ, ამ მათ ეგონება ეხა რომ. რას აღებს ვეძებსი? აი მე. აქამდე დაგერეკა ტოპია ხო? კობა მინდი. 8 თეთრი სიმონ გაშვებაში. დარეკე. აუ რა მაგარი ადგილია რაღაც. ო, კობა რა შვებია აბა? რა გინდა ბიჭო? შენი ბიჭო ვარ შიშობერძაღლო მე, ჰა? რა შვები შენ ჩემ? სკოლაში ვარ, რა იყო? რა გინდა ბიჭო სკოლაში? საკონტროლო უნდა ვწერო. ბიჭო, ძალიან მე მაგ საკონტროლოს თავიდან. ადი ფეხში და ჩამოდი ჩემთან, საქმე მაქვს აუცილებელი. პასტა ფუცელი რვეული არ დაგავიწყდეს. დავაი მიდი, დავაი დავსტრეჩი. რაიო? რაიო და შეხვთე რამდე? დანიჩოკის წლის სავსეა რო არ მე დასაყენებელი, თურმე ბაზარი არ არის ძმაო. თქვენი დადის. სოფელი. კიდე ამასთან გამოუშვა. ეხა მიცემს ორ ლარიანს, კაროჩე. აუ, რაზე გაუშვა? ვინ არის? ეს პირველ სერიაში იყო დასაწყისში, მე მგონი ეს ტიპი. რა ხდება შეჩემა, რა ტვინი მომიტყანი? სადა ხარ შეჩემა თო? სადა ვარ და პენტჰაუსში ვარ შეჩემა ნაშებთან ერთად. რა გინდა, ვერ გავიგე დილიდან თო? მე მგონი დაგვენძრა. რატო, რა ხდება? აი ეს რომანა, მათე და ტოპე დაადებოდეს. ტოპე? ტოპე დაიკიდე, მაგრამ აი ეგენი პასუხს მოგთხოვენ. უეჭველი შეჩემა? ძალიან ერთი პირი უჩანს. დაგვენძრა და ეგ არის აბა. რა ისა რა ხდება? ჯერ ვერ დავეწიე რა ხდება მან. გამარჯობა მამა. ო, ვის გავხსენები ვარ? რა გინდა? შენთან უფასო მქონია ოჯახური რო ჩამირთო მაშინ დედაშენმა. მერე? ტელეფონში ისევე ოჯახი ვართ. ძალიან ცუდი. რაზე გინდა გამახლა მე? ძალიან ცუდი. ლეზე მგიდი. ლარიანი ჩამირთო ტელეფონზე. რა ლარიანი უნდა ჩაგირიცხო აქ კომპლიმენტების სახტელი შე არა მამა შენ. შე არა მამა. კაი დავაი. კაი ძმაო, კაი, ჯერ მე მამის აქეთ უნდა გახდებიო ყველას ყველა არის კომპლიმენტი ჩემს მიმართ. ყველანაირი აბსოლუტურად. ხო? მე ხო ვაკითხო ბაზარი. ის თუ იცი? დედა შენმა რო თმები ქერად შეიღება, დანარჩენი შენი აზრ. მატყუებ რაღაცა შე არა კაცო შანსი არ არის მაგისი მაგას ნუ ის არის 100 წელიწადი არის რა ვქნა თავიდან მეც არ მჯეროდა მაგრამ მოგიწევს. მე რა იყო და ვაჟკაც ბიჭებს. იჩივლებ შე შენი დედის პროჭიმო. იჩივლებ. ვა ეს ვინ ჩამოსულა სიმონ? მოდი ტოპ შეგეხუთო შე ჩემ. ხარ ისი? არა სიმონ. მე არაფრის ისე არ ისე რა. შემოღალატე კაცი. ასე მომყავხარ სიმონ. შენ ამას არ ველოდი. ხო არ დავხოცავთ ერთმანეთს ჩემ. ხელი რაფერ დამათე. ხელი არ უნდა ხელი რაფერ. აი ხა შეიძლება. ცუდად გავხდე ბიჭო. აუ ნახე. ხელი არ უნდა დამერტყაო და ფეხი და არ. დავხვეწე ბელგიაზე სიმონ და მე გადავადე ტრაკი მიეცი ორი ლუკა ახ ბიჭო, საღოლს ბიჭებო. რა აიღო? კაი, მიტყვა შენ ნაბოძარე. რა ვინაო? ტარასაო? რა ბოზიშვილი ვიყო. მართლა ბიჭო. მაგიტო ჩამოგიყვანე. რო არ ნებდება ეს ტრაკი ეს რა უფინის? დანჯექსის ზვინი სიმონ გეიღვიძე ბოზიშვილი. დანჯექს. გემეცი ბიჭო ხმალი ბოზიშვილი. იზვინის. შენა ბიჭო. აუ ვიცი ეს შეფუთებულის მონჯი აქვს თუ რა? მერტვით, კი არაფერს გაკეთებას ვაპირებდი, მაგრამ არა გუდი ცხოვრებულ ჩემგანას. რაში არაფერს აპირებდი მამიდა? ჩვენ ხო გადავშენდებით და გადავჯიშდებით ახლა. ჰე, ვალერი, მიდი ახლა გვითხარი ერთი სიტყვა, მიდი. გვითხარი ვალერი, გვითხარი თუ არა? კაცი აღარ დარჩა ამ ოჯახში ჭიქის ამწევი. ეხარეთ, ჩემო მუხრანი. ჩემო ძამე ძალიან მიჭირს ამ სეთი სუფრის და ამ ოჯახში ხელმძღვანელობა, მაგრამ ხე რო იტყვიან თავზევი ძალა აღარ არისო, ესეთი ამბავი. ხა დაადგება. შენ შეძლებ მაგას, მიდი. ნუ გზარა, კაროჩე. ჩემო ძვირფასებო. გაგემ. ძვირფასო სუფრის წევრებო. თანა მეინახენო. ჩვენ აქ გასართობად დღევანდელ დღეს არ შევკრიბელო. გაგემარჯოს ვალო. სევდითა და ტკივილით გავიდა ერთი წელი. აბა, სულ ტერელში. ნათქვამია, დრო ყველაფრის მკურნალიაო, მაგრამ მოდი პირდაპირები ვიყოთ, ჩვენ შემთხვევაში ეს ასე არ არის. არ არის, ვალო, უბრალოდ დრომ დაია. ჩვენ გვასწავლა ამ ტკივილთან ერთად ცხოვრება. მე მინდა იმ სულმნათი ეს ძალიან ნიჭიერი კაცია ეგ არის. ქალბატონის მოსაგონარი ვთქვა, და ქალბატონი ტანიესი, რომელიც უკვე ერთი წელია მიღმიერ სამყაროში გადასახლდა და ჩვენს გულებში უდიდესი ფაღრიოლა დატოვა. აღრიოლა. მე დიდი ხანია ამ ოჯახში თამადა არ ყოფილვარ, ჩემო მუხრან. ვინ დაგაყენებ მანქანა თამადად როცა ეს. ყველანაირად შევეცდები დღევანდელ დღეს, რომ წარუძღვე ისე ამ სუფრას, როგორც ამ ოჯახის უდიდეს უფროსს შეეფერებოდა. გაგიმარჯოს. ჩემო ძვირფასო. რა ლაპარაკობ რა? კი არსად წასულ, კი არ მომკვდარა ესე კაცო, უბრალოდ არ არის ახლა აქანა. შეეფერებოდა რა. ნუ გზარი ძამია. ახლა ვლაპარაკობდით და ვსპარობდით, ვინ იქნება ამ სუფრის ხელმძღვანელი თქო, თამადა თქო და გაგითა ყველაფერი გაიქემებით ეს კაცი. და ასე გაგვუმართლოს. ყველა ჩვენია. მე მგონი აქ თამადა და კამანდა უკვე არჩეულია რა. Это моя сестричка, чтоб твоя мама там она прекрасно жилась. სასწაული გული მე არ ვსვამ, არ ვჭამ აქ უბრალოდ ერთ ჭიქას ვიტყვი თუ ვინმე მაღირსებს იმ ერთ ჭიქას. აქ მოვედი ჩემი ტანიჩოკის იმ პატივსაცემობაში და ადამიანობაში. ხო და სწორედ ახლა იქნება ის ეს მურწა ქალი პატარა. ყველაზე გახარებული შენ რომ მოხვედი. ეგ იმურწება. ერთის მიზამი 2 და 10 გასწრება ხუთის მერე. რას რას მელაპარაკე? მე ვიშლი ჩემ თავთან ის იმაში. ერთადერთი ის ქალბატონი მაფასებდა მე ამ ოჯახში. ხო, მოიტანეთ შვილო, კი. აი ეგ იყოს, მოიტანეთ. შეახვარო. შენ ციხიდან გამოსულ კაცო ხელს დაატყავ, რა ქვია სიმონ, რა კაცი ხარ, შენ თავს გეცი პასუხი. ეხლა წარასას ახალგაზრდობა სიმონ. წარასა უფრო ძაღლი ახალგაზრდობა. საწევი რა ჩემისა და ასე რო იანი სათვალეებით ამიკაქე სიმონ, ხელი დამატყი სიმონ. აი აი. აუ რა ითაქავ ეს ჩემი. გამოუსადეგარ, იმენა მესისხები. დადეპორტებული, იმენა მეზარე. იმენა მეზარები სიმონ. მეზი ამ თავდა ჩვენ შორის ყველაფერი მომგტყნია. ფუ მესისხები სიმონ. მეზარები, სხვა რა შვები რა ვახართ მაგაც. ოღარ მაგრა ჩემ. რა ვიცი ჩემა ვა რა. აი მე ვიხოდები ბოზოშვილი. რა ფერ გადაგაგდეს მაგა დედა შემეცის. შენ პროსტა ინახე სიმონ, მე მაგათ რა უქნა სიმონ? შენ თავს ფიცავა სიმონ თუ იმენა ძმრად გამოვატინო ყველა. აი რაღაც ჩემ თავს ეფიცებ კიდე დაფიცება მიათრებ და ვდივარ ხელსა შეჭება. შენ მყოლოდი ბიჭო იქანა პროსტა გაეთქე დამდგომი მყოლოდი შენ მყოლოდი იქანა ორჯერ უფრო მაგრა ვიქნებოდით ბიჭო. ორჯერ უფრო მეტად მოგვშვიდებოდა ბრა. რა ჩემთვის. შეიძლება სიმონ. შენ საჭმელს ნიშოულობდი იქანა ბოზოშვილი. ევიდე სიმონ ჩემი. მე მენატრე შენ მეც ეში ჩემ. მე რა პუნჩი არ მეკავდი ბრა. სიტონე მე ეკა შეჭება წყალი რომ წყვილოდა იქანა თავის ენაზე მე წყალი მწყვილი ეკო ნომრები რა ვიცი მე იმათ ენაზე ბიჭო. სინამდე მე ეკა ძმაო. რა ფერი დაგიჭინეს ვაფშე? რა საყვარელია ტანჯულა. გოუმართლაც სიმონ. ბიჭები სად არიან სიმონ? აი მინა არ შე მაგის მოყოლა სიმონ ერთხელ მოყვები და მოკვდა სიმონ ბაზარი დოურეკე სიმონ და ნახო და ერთად მოგიყვები ყველას. აა შვილი ვიყო რა მომკარი ჩემი დედა. ეს მაგარი ნამუტყიო არ შენ ჩემ. ჩემი დედა მე მოქცეული მაქვს აქ. გევიბრიდე ჩემი დედა. არასა მართლა კი არ დავრედილი. ვიცი შეჩემა. რა ჩათლახია. მოატყუა ბიჭო რო ხელი გაეშვა თო. ჩემო მომხვდა რა. რა ტრაკია ჩემ რომელიც რომ ყოფილიყოს ყველას იმ ჩვენი სიყვარულის ქალბატონთა ქალის, რომელიც დააკლდა ირკუტსკს, რომელიც დააკლდა ჭიათურას, რომელიც დააკლდა ნუგზარს და რაც მთავარია დააკლდა სოვეტსკი საიუზს. ღმერთმა ნამდვილად რომელიც რომ ყოფილიყოს რამხელა ჭიქ იცავს ადამიანის შვილთა ქალის, რომელიც ადამიანის შვილია. იმ სულ ყველა იმ ჩვენი კაცმოყვარეობას ადამიანის სიყვარულში, რასაც კაცმოყვარეობა და საპროსტო ტაკ. საუბარი არ ქვია, რუსულადაც ვიტყვი. აი. დაიყვოცა შენი სიტყვა პასუხში კლახ კლახ. Чтоб она такая очаровательная женщина, чтоб она была как солнце, была как очень хороший человек, очень хорошая жена, и чтоб Нугзар ему всем сердцем говорил, чтоб они სპარტაკე წამაიღე რაღაცები და ამოდი საჯაყში სპარტაკე სახლში არ შეხვდა. სპარტაკი ვინ არის? რომელიც ტკივილთაც ერთი წელია უკვე და ცხოვრობ, მაგრამ ვაი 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 და ვაი ამ ცხოვრებას რასაც რომ ის არის რა. რა ფერი აუ არა ძალიან მაგარია თო. ვაიმე. ჩაიმუხლა. ყველაფერი დახვდებაო. საცხოვრებელი დახვდებაო, ბაიკი დახვდებაო, სიმონ იქნა კანალები რაფერ უნდა იბინოს, რა რაფერ ყველაფერს დაკვალიანდებიო, კაცი დახვდებაო და და რა მე მელატონინის შემძრევა მაქვს ჩემ წამი შენძრევა. 1000 ევრო ძმაო ერთხელ ჩოურიცხე. 1950 ევრო მეორე დოუჯინე სიმონ. ჩემი მაგანის გულის. მოქცევ ძმაო თუ არ გადაგიხადო ბოზიშვილი. თუ ყველას ყველაფერი სამაგირო დოუხადო სიმონ. ურეკავ სიმონ ტელეფონს არ მაგონებს. ურეკავ მერე. აუ იკაროსმა გამომასწრო. აუ მატარებელზე დამაგვიანდა აუ დამიჭირეს. აი ეს ორი ტიპი არის ბიჭო. მატყუეს მათხოვა მე ვაფშე ტელეფონი გამომითეს ძმაო. მატარებლის სადგურზე გავათენე ის ღამე სიმონ მეძინა ფეხზე სიმონ. დაჯდომა არ შეიძლება და იქანა მეოთხე სტანცია მივყვები მეოთხე და ფეხზე მიყუდებულს მეძინა საცოდავად სიმონ იქანა ჩემი დედა დავატირე სიმონ. მეორე დღეს ქე მევიხოდე სიმონ შევადი სასტუმროში იქანა ჩემი დედა მეოთხე ხო აზე ხა სიმონ ხო გადავიხდი დილაზე მაგის ფულს ხო სიმონ და სპეციალურად მეორე სართულზე ავაღებია სასტუმრო და დილაზე ვიპლიტე სიმონ 6.5-ზე გამოვიპარე გაეთქენ ჩემი მე რა ენაზე უთხარ ბომბას გაბიცოდი. შენ იღადავე სიმონ და მართლა ხელფეხი ავხსენე მეოთხე ხვალე თუ რაღაცე რა ვიცი მესწავლა რაღაცა ჩემი დედა ვატირე სკოლაში. რა ჩემ დროს გრეხი იყო სწავლაში. მერე რა ქნეს ბოლო-ბოლო ან არ გამოჩნდნენ არ დაგირეკესო? რა გამოჩნდნენ ძმაო ტელეფონი თქვენ გამომითევით ტელეფონი თქვენ პასუხევით რაღაცებზე საცოდავად იქნა ისინი რას მიპასუხებდნენ თან სად მეპოვნა ძმა? იმხელა ევროპაში სიმონ. უკვე ჩველი საქართველოში არიან ძმაო. ნახავთ ჩვენ ემ მაგათა ვინც ერთი დღეა ცოცხლობს მის დედა შევეცი სიმონ მე და თქვენ შეეცით იმ ტოპებს ძმაო საერთოდ ცაცალკე ძმაო. აი ბიჭო ახლა აი არ გინდა ეს ვენდეტებია ახლა. მითხარი მაგათი სახელი დაგვარიები ორივესი თუ რა თქმა უნდა სიმართლე გითხრეს და ორივეს ყურით მოგითრევა აქ. ჩემი მაგარი აზრია. რა თეწამე ბიჭო რა მაგარი აზრია. მოვა ძმაო ჩემი დედა. ერთი წამი ბიჭო. კარგი კაი ჭკუოდება. როგორ ეკაიფება? მოგიყვები სიმონ ახლა და მე კაი დიდი ფუცები მე იტანე შეჩემა დაგიწერდი თავიდან ბოლომდე ყველაფერს სიმონ და მას ჩემი დედა ვატირე სიმონ. თუ არ გინდა. სადაც გადარიცხე ეს ფული ის ტიპი რომ მოვძებნოთ. შეჩემა ახლა მაგი არ მექნებოდა. მაგ არ ექნება გაფიქრე შეჩემა. აა უსლანი ჟვა ჩამოვარტყით ერთმანეთს ბიჭო იქნება ცოტა აზრზე მოხვიდეთ. აი ფიქრებდი ძმაო აბა რას სადი შენ. რა და მაგრად გაუსწორდა ეგ აზრი კაროჩე. აუ, იმენა ბოცით დალია კაროჩე. სამი ესეთი ჯიგა ყოველთვის ეკუთვნოდა იმ ცხოვრებას. სამიო ბიჭო. ეს არის რა. წავედი. ნუგზარა, დარჩენილი ყავი შე კაცო ბარემ, ა? ჩემთან წამოდი, ძამია, ნუგო, რა ვარ, რა პრობლემა არის, ვერ გებია ეს. რა წამოდი ჩემთან ახლა რა. შეგანაცვალე. გენაცვალე ვალერი მეგობარო. პაშოლ ნახუი რა. ეჰე. მე მშვიდობები ტანიჩოკს და არავის ტანიჩოკის გარდა. რა ვქნა ახლა? დაწყენი არის. მოგზავრე. რასაყელები ხარ? კარაბე არის. ჩამოვარდნილი და არც არავის აინტერესებს იმის გაკეთება. გაქვს ფაშო. მე გავაკეთებ ამას. და ნუგზავრე. არაფერი გო. რა ამბავი მაგა შენ თქვენ სახლში. კარგი. მე ხალი აა საღოლ. ძალიან კაი სერიაა ბიჭებო, საღოლთ იმენა რა. სახელი დაგვარიებით კიდე მასე მატივი რო იყოს ძმაო რა ვიცი. რა ლიოშა და კონელა ერქვა და ნახევარ საქართველოს ქვია მასე ძმაო. მე ჩემ გიორგი კორნელა ალიოშა მოდი. ხო, მაგრამ რა დაგიწ მე ვეძიმკერი მე ვიპარე ესე. ნუ იღრიჭე ერთი წამი. ვიცოდი. მე ვეძიმკერი მე ვიპარე ესე რომ მეთქი ატმეჭკების პონტში გამევიყენებ ხო ვაზრე ხარ რაღაცა კანებს გავაღებ ხო და მაგა მეიძახა კლატ კლუტ რაღაცა რა გეიღო კანები ჩემო ა შენ მეფეთა ვიღაცა თეწველებიან კაცი ოთხაე იმას ჩემი იქავე მივათიშე სიმონ რაღაცა 200 რაღაცა ევრო ედო სიმონ დოლარი ედო 50 დოლარიანი კიდე ეს წამევიღე რაღაცები კარბასი და რაღაცები ხო მაცივარში წამევიღე გამოვადი გარეთკენ გამოვბიო სიმონ პადიეზდან და ადე მეტაკა დედამოტყული ველოსიპედიანი ვიღაცა კაცი სიმონ ჩემი დედა წამაბოძიკა იმან და მე ძაღლები გამოჩნდნენ სიმონ ოუშვეს კუსურიები სიმონ დამადევდნენ კუსურიები. და რომ წვდა ქეჩოში დედამოტყული წამაჩოქია და ეგ აზრი ქონა აქ დამიჭირე სიმონ. კუსურიები. მაჯანჯღარეს ვითომ რეციდივისტი ვიყო ჩემი დედა წამიყვანეს. ციხეში სიმონ გადამიღეს ტიტველზე ფოტოები, პორნო ფოტოები, რა თუ უნდა ბიჭ. ჩამიგდე ძმა მას გამიგდე. ჩაგიგდებ ძმა, სხვა რამეს ჩაგიგდებ სიმონ წვენად არ იქნები. დამადები ეს თითი ყველაფერზე სიმონ. ალო. ვითომ ის ვიყავ, იქ გამომადებოთ ეს თქვენ ნახევარში. ახლა მე დაგალაპარაკებ. ბიჭო მარიამო არის. რა მარიამო? გე ვიცი მე ჩემ გელაპარაკებ. გელაპარაკებ რა მარიამო არისო. არ იქნება მარიამო. გისმენთ. ბაბუა შენ ხარ? აა ჩამი არა კავშირ ჩემა ჩემი დედა აზა რა შვები გოგო განხმარია ბიჭო ანგელოზი მithმარიყავ მაგას ბიჭო კარიელა უნდა და ტარიელა კი არა ნე ნე ზლანის მომაუხდა განახვა ისე. კი, მოვუხვდა, მაგრამ შენთვისაც რო ცოტა დაემატებია, უკეთესი იქნებოდა ძმა. ჯიგერი. ბაჭი, არაფერი წაგირთმევია ვინმესთვის, ერთი ძირიც რო იყოს. რა უნდა იყოს? შენი გულისთვის ვართმევ მე ვინმეს რამეს. წყვილად წვა ვაფშე ჩემადა. ნახევარი ძირი? აი გაჩუმ. დაგიმახსოვრებ შენ. გაჩუმდი ეთრია. აა, რა ქნას სიმონ, რა ქნას სიმონ, პრენჯიასაც არაფერი იქნება, მოდი. შენ ქენდე გენძევა სიმონ. მე ხო? მე ღადაობებისთვის. აი მე მენატრე შეჭიმა. ჩემი ცოლი ვიყო. მამა ჩემი ჩამოსულა სიმონ, ჩემი ნახვა უნდა. ძალიან დიდი სამბიტი იქ მომხედა ყველა ცხოვრებაში ფეხზე დამაყენა სიმონ. ნახვა უნდა თუ გადაგდება უნდა რა გავსაყენებ. საღოცი. არ ჩერდება ტიპს გაჩერება არა. კაი ისტორიები თუა ძმაო ჩამოსული სიმონ, ძალიან ბევრი ფული ვიშოვე,უბედნიერესი ვარ ყველანაირად რა ვიცი. გაიხარე. და მე ემზადე უნდა დე ვეშვათ. ო წამოვა ყველას ყველაფერი გავცე პასუხი. ჯიგარია რა ქნას ბავშვი ყავს სირი თუ მამაც ძაღლის ბოზიშვილი. ძალიან ხო დაკმინა ეს კაროჩე. ტაო ტაო. მეთქი რა სახე აქვს თქო? მე ბიჭო წამივიდა გული თქვით რაღაცა ბიჭო. აუ ჩემ. ძალიან გამეხარდა ტოპე მშვიდობით რო დაბრუნდი. მაგრამ ეს რა არის ბიჭო, იჩხუბეთ ხო? ხო და რა ძალიან მეგვენატრა ერთმანეთი სიმონ და ნამეტანი ახლოდან ვეფერეთ. სოფიკო შენ რა ვარ? კარგად მამული, მადლობა. შენ როგორ ხარ? რა პავარამსკო ნიჩიო სიმონ ბოცები. სოფო გაიცანი ტარიელი ჩემი შვილი. ტოპე, აი სოფოა ჩემი მეუღლე. როგორც იქნა, ძლივს არ შეგახვედრეთ ერთმანეთს? სასიამოვნოათ. ჩემთვისაც. სოფიკო, შენ ანჩლი დედინაცვალი ხო არ ხარ ჩემი დედამატირე სიმონ. მურჩმინებიდან მესისხებიან იმენა, სულ მეცოდებოდა სიმონ კოკია და კოკია. რა გაილექსე? ლექსის ვიცი დედინაცვალს რა ჯობია, სიხოს ავი. აი ხო, извინით სიმონ, დაგტოვებთ ოჯახს მარტო საბაზრო გექნება. იცი მტანიკს მოიცა მეც მოვდიოდი ჩაება რა, 1000 საქმე გვაქვს ესი ისი. გამეხადა, გამეხადა. დავაი. მოიცა რა, ტოპე რაღაც საქმე მაქვს შენთან მოიცა რა. არა, კაი ამბავია. მალე ძმა გეყოლება ტოპე. აუ, სულ გაღიჟდება ეს კაცი რა. სად ვიყავით ბრატ? სროკი მე ვიხადე ბრატ. მე ვიხოდე. საღოლთ ბიჭებო, ცვეჩი აი ძალიან მაგარი სერია იყო. აი სუპერ სერია იყო რა, მართლა უყურე. საკაიფოდაც ვიცინე, აზრიც იდო. ძალიან რაღაცა როგორც საყვარელი მომენტები, ისე სასაცილო მომენტები. ძალიან მაგარი იყო ცვეჩი რა. ძალიან გამისწორდა. თქვენც თუ გაგისწორდათ სასტავ, ადექით გადადით და გამოიწერეთ ეს ბიჭები, ვისაც გამოწერილი არ გყავთ რა. თუ ვინმე ხართ ეგეთი. ჩემი არქის გამოწერაც არ დაგავიწყდეთ, ვინც აქამდე მოხვედით და თუ დაგევასათ მით უმეტეს ეს ვიდეო და თან დაალაიქეთ, რაც უფრო მეტი ლაიქი ექნება, უფრო გააგდებს ვიდეოს და უფრო მეტი ნახავს კიდევ რა. სულ ეგ არის შემდეგი ეპიზოდიც და შემდეგი სერიაც უეჭველი შემოწვებაა და ნელ-ნელა ბოლომდე შევაწვენთ კეთილებს, იმიტომ რომ ეს ბიჭები რაც აკეთებენ, არ ვიცი, აი ჯერ ხო ძალიან მაგარია. მერე დასაფასებელია, მერე მთელ საქართველოს მოწონს, ყველას მოწონს და რავი რა, ძალიან მაგარია მოკლედ ხარისხითაც, თავის ღადაობებით, იმით, ამით და ძალიან მაგარია, ამიტომ დაუფასოთ თავიანთი შრომა და გვერდში დაუდგეთ ჩვენი ლაიქი იქნება, კომენტარი თუ subscribe-ი რა, ყველა ვარიანტში ელემენტარულად გვერდში დაუდგეთ. წავედი ეხლა დაგემშვიდობებით, გაკოცეთ ყველას, მადლობა რომ მიყურებდით და აბა ჰედა აბა ჰოპა.